გადასალმები პულსის მაყურებლებს და ასევე ყველა იმ პირველადი ჯანდაცვის ორგანიზაციის ექიმს, ოჯახის ექიმს, პედიატრს, რომელსაც აქვს შეხება ამ პრობლემასთან, კერძოდ ჰიდროცეფალიასთან, რადგან ერთხელ კიდევ გავიმეორებ, რომ ჰიდროცეფალიის კლინიკური ნიშნების ცოდნა, მისი დროული ამოცნობა უმნიშვნელოვანესია ამ ბავშვების ცხოვრების ხარისხისა და სიცოცხლისათვის. ამიტომ მე ყველას ვთხოვ, რომ დაწვრილებით შეისწავლოს ჰიდროცეფალიის კლინიკური ნიშნები, რადგან პირველივე ნიშნების აღმოჩენისთანავე მოხდეს ამ ბავშვების სწორი გადამისამართება იმ კლინიკებში, სადაც მათი დახმარება არის შესაძლებელი. მოგესალმებით თქვენს. Hidrocefalia თავისთავად განსაზღვრება ნიშნავს, რომ ეს არის თავზურტვინის სითხის ჭარბი დაგროვება კრანიულ ღრუებში. ამ შემთხვევაში ცენტრალურ ნერვულ სისტემაში მის მიერ დაკავებული თავზურტვინის სითხის მიერ დაკავებული სივრცეების მოცულობა იზრდება, რასაც შედეგად მოყვება პარკუჭების ზომების მნიშვნელოვანი ზრდა, ეგრეთ წოდებული პარკუჭთა დილატაცია და ინტრაკრანიული წნევის მატება თავისი გართულებებით. გართულებებზე და იმ მექანიზმზე, რომელსაც იწვევს ინტრაკრანიული წნევის ზრდა, ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა ვიტყვი, რა სახის არსებობს ჰიდროცეფალია. ჰიდროცეფალია არის ორი ტიპის, ეს არის ობსტრუქციული და შეერთებული. ობსტრუქციული ჰიდროცეფალიის დროს არის დაბრკოლება თავზურტვინის სითხის მოძრაობის რომელიმე დონეზე და აღნიშნული დაბრკოლება იწვევს ინტრაკრანიული წნევის მატებას, პარკუჭთა დილატაციას, თავისტვინის ნივთიერების დაზიანებას, რომელსაც შემდგომ ფუნქციათა გამოვარდნა და დეფიციტი მოყვება. რაც შეეხება შეერთებულ ჰიდროცეფალიას, ამ დროს დაბრკოლების გარეშე არის თავზურტვინის სითხის მოძრაობა, თუმცა მისი ჭარბი რაოდენობა იწვევს ასევე გარკვეულ კლინიკურ ნიშნებს. თავისი წარმოშობის მიხედვით ჰიდროცეფალია შესაძლებელია იყოს შეძენილი და შეიძლება იყოს თანდაყოლილი. შეძენილი ჰიდროცეფალიის ამოცნობა დღეისათვის უკვე ულტრასონოგრაფიული კვლევით ნაყოფშიც შესაძლებელია და საქართველოშიც ხორციელდება. რაც შეეხება თანდაყოლილ ჰიდროცეფალიას, თანდაყოლილი ჰიდროცეფალია ვითარდება ძირითადად ახალშობილობაში და ჩვილობაში განვითარებული სხვადასხვა ნევროლოგიური დაავადებით. ყველაზე ხშირად ამ დაავადებას წარმოადგენს თავის ტვინში სისხლჩაქცევა, რომელიც განსაკუთრებულად ხშირად დღენაკლულ ახალშობილებს ახასიათებთ, და ასევე ცენტრალური ნერვული სისტემის ინფექციები, ძირითადად ბაქტერიული მენინგიტები, რომელთა გართულებას წარმოადგენს ჰიდროცეფალია. Როგორი არის დაზიანების მექანიზმი ამ შემთხვევაში? ჰიდროცეფალიის განვითარებამდე, როგორც ვთქვით, ხდება დაბრკოლება თავზურტვინის სითხის მოძრაობის, რაც იწვევს მისი ჭარბი რაოდენობით დაგროვებას კონკრეტულად პარკუჭოვან სისტემაში. ამ პარკუჭოვან სისტემაში ხდება ნორმაში შეწოვა თავზურტვინის სითხის. ამ შემთხვევაში ჭარბი რაოდენობის შეწოვა ვერ ხდება დროულად, ამიტომ თავზურტვინის სითხე ეპენდიმური გარსის საშუალებით აღწევს პერივენტრიკულურ თეთრ ნივთიერებაში. ამ თეთრ ნივთიერებაში მისი შეღწევა იწვევს უჯრედების დაზიანებას, მომატებულ ინტრაკრანიულ წნევას. ამის შემდეგ თვითონ თეთრი ნივთიერება ზიანდება, უჯრედები განიცდიან ნეკროზს და ნეკროზულ ადგილებში წარმოიშვება თავისუფალი სივრცე, რომელიც ივსება თავზურტვინის სითხით და თანდათანობით ჩვენ ვიღებთ ძალიან გადიდებულ ვენტრიკულურ სისტემას და შემცირებულ ტვინის ნივთიერებას. თუ დიდხანს გაგრძელდა ეს პროცესი, შემდეგ უკვე შეუქცევადი დარღვევებია და თავის ტვინის ფუნქციური დაზიანება გვაქვს სახეზე. Სწორედ ამიტომ არის აუცილებელი, რომ ადრეულ ეტაპზე, როგორც კი დაიწყება ინტრაკრანიული წნევის მატება და ჰიდროცეფალიის პროგრესირება, მოხდეს ამ ადამიანების ბავშვების ამოცნობა და მათი დროული მკურნალობა. Რა არის კლინიკური ნიშნები ჰიდროცეფალიის? ჰიდროცეფალიის კლინიკური ნიშნები განსხვავდება ბავშვის ასაკისა და ჰიდროცეფალიის განვითარების ტემპის მიხედვით. Კერძოდ, სულ სხვადასხვა კლინიკური ნიშნები გვაქვს ჩვილობაში, ახალშობილობასა და ჩვილობაში და შედარებით მოზრდილ 2-3 წლის ზემოთ ასაკის ბავშვებში. Ასევე განსხვავდება კლინიკური ნიშნები იმის მიხედვით, ჰიდროცეფალია მწვავედ ვითარდება თუ განვითარდა თანდათანობით ქრონიკულად. Კერძოდ, ჩვილებში ნიშნები ძირითადად არის ჭირვეულობა, ღებინება, ძილიანობა, თავის გარშემოწერილობის ზრდა, დაჭიმული ყიფლიბანდი, ქალას ვენების გადავსება, ქალას ნაკერების გახსნა,
Kalasarkvelis Şublis Midamos zomaşı განსაკუთრებით მატება, გაფართოებული პარკუჭების მიდამოში პერკუსიით ეგრეთ წოდებული გატეხილი ქოთნის ხმა გვაქვს და ამას მოყვება განვითარების პრობლემები, თავის კონტროლის სისუსტე და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნიშანს წარმოადგენს ჩამავალი მზის სიმპტომი, ანუ თვალების ქვევით მიმართულებით დევიაცია, ასევე ზემზერის პარეზი და პარინოს ნიშანი. აი აქ სქემაზე კარგად არის წარმოდგენილი სწორედ ზევით სქერის დამბლა, ანუ ფერადი გარსი მიმართულია ქვემოთ და აი ამ ნიშანს სწორედ ჩამავალი მზის ნიშანი ეწოდება. თვითონ თხელის კალპი გათხელებულია იმის გამო, რომ თავის გარშემოწერილობა ზომაშია მომატებული, სკალპი არის გათხელებული და ვენები, გაფართოებული ვენები ძალიან მკაფიოდ არის გამოხატული და რაც თავარია დაჭიმული ყიფლიბანდი, რომელიც ამოწეულია თავის ზედაპირიდან და როგორც გაბერილი ბუშტი, ასევე ძნელია მასზე ზეწოლის დროს მისი ჩაზნექვა, ჩაწევა ქვემოთ. ბავშვებსა და მოზრდილებში უფრო დიდების გავსი ნიშნებით ხასიათდება ჰიდროცეფალია, კერძოდ გვაქვს ძლიერი თავის ტკივილი, ღებინება, ძილიანობა, ცნობიერების დათრგუნვა და მხედველობის პრობლემები. ამ დროს ჩვენ შეიძლება ქონდეს მხედველობის ნერვის დრილის შეშუპება და მხედველობის დაქვეითება. Tu kronikulat vitardeba hidrocefalia, şesadzlebeli aseti mkvetrad mkafiot gamoxatuli klinikuri nişnebi ar gkondes da iqos kholod bavshvis ganvitarebis problemebi, şesadzlebelia bavshvi tandatanobit chamorches ganvitarebashi, mas kondes mentaluri unarebis, kognitiuri unarebis, regresi, siarulisa da koordinatsiis problemebi da upro mogvianebit fazashi gamoulindes is nişnebi rogorits aris ghebineba, khedve ლობის ხრივ და ცნობიერების შეცვლის ხრივ ნიშნები. კლინიკური და დიაგნოსტიკური მეთოდები დადასტურებული ჰიდროცეფალიისას აუცილებელია, რომ მოხდეს ნეიროქირურგთან ამ ბავშვების დაუყოვნებლივი გაგზავნა. კერძოდ, თუ მწვავედ განვითარებულია ჰიდროცეფალია, სასურველია, რომ არაუგვიანეს 48 საათში მოხდეს ეს რეფერალი, ქრონიკული განვითარების დროსაც 5 დღეს მაქსიმუმ 1 კვირას არ უნდა აღემატებოდეს. ყველაზე საუკეთესო საშუალება ჩვილ ბავშვებში ჰიდროცეფალიის ამოცნობის, ეს არის ჩვეულებრივ ჯანმრთელობის ვიზიტზე, ამბულატორიული ვიზიტის დროს თავის გარშემოწერილობის მონიტორინგი. თქვენ ყველამ კარგად იცით, რომ არსებობს მრუდები სპეციალური, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და დაავადებათა კონტროლის საერთაშორისო ცენტრის მიერ არის მოწოდებული, სადაც მოცემული არის ნორმაში ბავშვის თავის გარშემოწერილობის ზრდის შესაძლებელი მაჩვენებლები. Da ჩვენ ყველა ვიზიტზე უნდა ბავშვს აუცილებლად მოვახდინოთ თავის გარშემოწერილობის გაზომვა და თქვენ ხედავთ აქ სურათზე, ეს გაზომვა გულისხმობს შუბლის ბორცვებსა და კეფის ბორცვებს შორის თავის ზომის განსაზღვრას სანტიმეტრებში და ამის შემდეგ უნდა მოვახდინოთ ამ მონაცემის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მრუდზე დატანა. ჩვეულებრივად, თუ კი შუა ხაზთან ახლოს არის თავის გარშემოწერილობა რომელიმე მიმართულებით, ის პრობლემას არ წარმოადგენს და მაქსიმალურ ზომაზე, ან მითუმეტეს ამ ზომას გადაცდენილი თავის გარშემოწერილობის მონაცემი უკვე მიუთითებს ჰიდროცეფალიის შესაძლო არსებობაზე და აქ უკვე საჭიროა ნატიფი დიაგნოსტიკა. რა შეიძლება დიაგნოსტიკას, გარდა თავის გარშემოწერილობის ზრდისა, დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტს წარმოადგენს კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია. კომპიუტერული ტომოგრაფია ხედავთ აქ აჩვენებს გაზდილ დილატირებულ პარკუჭებს, გარდა ამისა სუბარახნოიდული სივრცე პრაქტიკულად არის სახება, ხვეულები ცუდად ისახება, რაც მიგვითითებს იმაზე, რომ არის ინტრაკრანიული წნევის მატება, რომელიც ცენტრიდან პერიფერიისკენ იწვევს გადანაცვლებას სტრუქტურების. კომპიუტერული ტომოგრაფია მიგვითითებს ჰიდროცეფალიაზე, თუმცა ის არ მიგვითითებს მიზეზებზე. მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიით კი უკვე შესაძლებელია თქმა, თუ სად არის დაზიანება და უფრო ხშირად ეს არის სილვიის წყალსადენის დონეზე, რადგან სილვიის წყალსადენი ძალიან ვიწროა, მისი სიგანე 1 მმ წარმოადგენს და ნებისმიერი ინფექცია, უჯრედების მატება, ან ცილის მატება თავზურთვინის სითხეში, ან სისჩაქცევა კოლტის სისხლის შესაძლებელი ადვილად დაეცო სილვიის წყალსადენს და მოქცეს ობსტრუქციული ჰიდროცეფალია თავის შემდგომი გართულებებით.
Raçe ekibim kurnalı bas gazya kutrebit. Pirola dijandat suizeki me bir sakura gibot minda izgavi me ororum. Simptomuri hidrocefalia. Saçiro ebs gada udebel kurnalı bas. Qari nevrologiuri deficitis ganvitarebis. Tavida natsilebis an nevrologiuri deficitis progresirebis şeçerebis miznit. Da kurnalobis arçevis metod zarmuadgens kirurgiuli kurnalıba. Hidrocefaliyes kirurg dros kirurgiyis çareva. Tipi çarevis damokidebulia hidrocefaliyes etiologiyaze tsvavet ganvitarebuli hidrocefalia kidev unda gavimeoro ro saciroebs çarevas 48 saatchi kronikulad ganvitarebuli amotsnobidan 5 dgeshi da khaziminda gaustvaro hidrocefaliyes dros medikamenturi mkurnaloba shardmdenebi romozat samtsukharot khshirad iqeneben qovelgro praktikashi ekhimebi ar aris efekturi da es dadastorebulia evropis multi Böyle kolevit from in patientes romoltats chaudat kholo shardenebi kurnaloba hidrocefalis khariski ar shemtsirda da imave procents am patientebis dacheda hidrocefalis kirurgiuli kurnaloba rats medikamenturi kurnalobis gareshi artebuli hidrocefalis shemtkhoshi ase rom vitsodet rom tu hidrocefalis ze İseti tipi samimiyet sebebiyle sadatsaris nevrologiyori de neyrokirurgiyuli çarevis şesatsle bulup. Matlab doğru adlatıştır.